ეხლა კანას ველოდებით. კიდევ ერთი სიურპრიზი ჩემგან. შავი სპაგეთი. მამა. გამარჯობა. დღეს ჩვენ გვაქვს, რა გვაქვს ტანია? რაღაცა კაი ჩელენჯი. ეს რა არის? შავი სპაგეთი. შავი სპაგეთის ჩელენჯი? ეს შავია მართლა? ო, მართლა შავია. არ ვიცი თუ შავიც იყო. აი წეთებში. აბა ვიდე. ო. იჭმევა? იჭმევა თუ სათამაშოა? ო, რა მაგარი კერია. А вот это мы и посмотрим. ანუ ჩვენ გვაქვს, როგორც მივხვდი, შავი სპაგეტი და რა უნდა ვქნათ ამას მერე? Челлендж вот так будем делать. კი, მაგრამ რაღაცასთან ერთად უნდა რაღაც ქნათ, მარტო ეს მე მგონი არ იქნება საინტერესო, არა? რა სხვა ინგრედიენტები არ გაქვთ? არ გვიქნი. არა. აბა მარტო მაგით არაფერი არ გამოგვივიდა. და რა ვქნათ, რა მოიფიქრე რა? რა არ გაქვთ არაფერი სხვა ინგრედიენტი კაც? აბა მარტო ცარიელებით რა უნდა გააკეთოთ? რამე Придумала. რა მოიფიქრე? Мы будем есть сырые макароны. Кто съест больше? ჩვენ შევჭამთ ესე პირდაპირ ამ მაკარონზე, ვინ შეჭამს მეც? არა, რას ლაპარაკობთ? არა. მაგრამ პანდა რა ის პანდა თუ ვერ მოიფიქრა გამოსავალი. ო, აბა გისმენთ. მე თქვენ გაგიჩენთ დამატებით ინგრედიენტს. საინტერესოს და გემრიელს. შეიძლება რამე ცუდი მოქცეს. კარგი, თანახმავართ. ჯერ ეს უნდა მოვხარშოთ, ხო? ჩაასხი წყალი, მე გაზს ჩავთო. Вы думаете, хватит? მიდი. შემდეგ იმედია მალე დაგვირდება, მაგრამ აინტერესებს. აა, სხვათა შორის პანდა გონიათ ოპი. იცი რომ იწერებიან ხოლმე, რომ ოპის ხმა არის, ეს პანდა არ არის, ოპი არის. რატომაც ეგრე გონი ხარ ბევრს. რატო? მე სულ სხვა ხმა მაქვს, საერთოდ სხვანაირი ხმა მაქვს. არა აქვს. რა ვიძახიან, რომ ერთი და იგივე ხმა აქვს, თუ არა? არა. მე ვფიქრობ, რომ სხვადასხვა ხმა აქვს. და რა პრობლემა არის, რომ აუხსნათ, რომ მე პანდა ვარ და ის ოპი არის. მე შემიძლია, მე ხომ ნიჭი მაქვს მიბაძვის ხმების. ნებისმიერი ადამიანის ხმა შემიძლია გამოცე. ანუ შენ შეგიძლია როგორც ოპი ისე ილაპარაკო? რა თქმა უნდა. მიდი, აბა. არ გჯერა? არა. შენც არ გჯერა, ტანია, რომ შემიძლია ხმის შეცვლა? Нет, конечно. არ ჯერა. გვანახე. აბა, რამე გითხარი რა, როგორც ოპი იძახდა ხოლმე. აი მოვედი, როგორ ახართ? როგორ ახართ? რა საქმურებო თქვენ? რა საქმურებო რა, ეს საკეთეთ, აქ რა, რას ამზადებ? რას ამზადებ? მართლა ილაპარაკო. აი ნახე, ხო შემიძლია ხმის შეცვლა. მართლა იმ ხმით საუბრობს, არა? Опи, наверное, пришел где-то. სადაც არ არის. არა, ხო ხედავთ რომ მე გამოვცემ ოპის ხმას. აი ნახე. მოვედი, სად ახართ? სად ახართ? ზუსტად ეგრეა რა. ზუსტად. მეცაც გეტყვი, მე შემიძლია შენი ხმით დავილაპარაკო. აი, ეხლა შანსი არ აქვს. მე ბევრი ვივარჯიშე, მე ხომ თქვენი ფანი ვარ. მიდი ერთი რა შეგიძლია, აბა. შენი ხმით დავილაპარაკო? კარგი. გამარჯობა ბავშვებო, დღეს ჩვენ ვხსნით გიგანტურ კვერცხებს, სადაც ამოგვივა გიგანტური სათამაშოები. აქ ჯერა ეხლა თუ არა? რა ვიცი, ცოტა შოკში ვარ, სიმართლე გითხრა, არ ველოდი მართლა. გამარჯობა, დღეს ჩვენ გვაქვს სპაგეტის ჩელენჯი. გინდათ ჩვენთან ერთად მოამზადოთ უგემრიელესი სპაგეტი? Похоже. მიდი ამის ხმა შეგიძლია? მაგას რა უნდა? ტანიანის ხმით გინდათ დავილაპარაკო? მიდი აბა. იხლავე. გამარჯობა! დღეს ჩვენ გვაქვს. Ой, забыла, как это по-грузински. შავი სპაგეტი. Мама! გინდა კიდე გითხრათ? Пишите комментарии под видео, кто победил. А победила я. ადუღდა, ადუღდა, წყალი, წყალი ადუღდა. Эмилия. მე მგონი მოიხარშა, ხო? აბა. კაი, მოდი ამ გაესაფრათ, გადავწყვეტ. აუ, მართლა რანაირი. შავი სპაგეტი, შავი ხელთათმარები. თევზის სუნი. რაღაცა აქვს ალბათ ეს. კარგი. ველოდებით ეგრამ პანდას, რაღაც ინგრედიენტები უნდა მოგვწეს. რა უნდა მოგვწეს ჩვენ არ ვიცით. ტანია სწორად მიხვდა. თევზი შემოგვეპარა. ტანია მზად ხარ? კი. თუ არა. აბა რა არის თუ გამოვიცნობთ. 1, 2, 3. არ მიყვარს. გახე პირი. ანუ ესე უნდა ჩვენ ვჭამოთ? აი, თუნდა მოამზადოთ, უნდა დაუმატოთ გარნიერად რამე, რა ვიცი, რამე. თვალი. ის რაღაცის სუნზე მოვიდა. ესეც აქ არის. მურკა. ჩადი. ჩადი შენ. აა, კარგი, ანუ ეს ჩემია. კარგი. ეს ლევანის, ეხლა შემდეგი. ეს კი განსაკუთრებული საჩუქარი ჩემგან ტანიას. აა, აბა და. აუ, რაღაცებს ხედავ. ახე. აა, ხილი. ხილი? ხო, ალბათ ხილია, მიდი აბა. 1 2 3. ეს რა? საფუ. ტარაკანი. უიმე, აა. როგორ კმაყოფილები ხართ? მე ძალიან კმაყოფილი ვარ, საერთოდ კარგი რაღაც შეგვდა. ეს უნდა ჭამო მე, იცი? არა. Давайте посмотрим, что там внутри. Препарируем труп. ანუ გინდა რომ გახსნა რა არის შიგნით? რა არის და საჭირო? აბა თუ იცით რა ქვია ამ ყველაფერს? ეს არის კრევეტები. კრევეტები, ესეც და ისიც. აჰა. ფუ. აუ, შემდეგი რა იქნება? არ ვიცი და მეშინია უკვე. ერთი სიურპრიზი ჩემგან. კიდევ უკვე ის შიშები მაქვს უკვე. ეს ლევანის. 1 2 3. აუ, კარგი რა. რვა ფეხაა, ხო? კი. ოღონდ ერთი პირობით გაძლევთ. უნდა გასინჯოთ. აა? უნდა გასინჯოთ. არა. რა? კი. ფუ. ჭამთ უკვე. Слюни. ტანიასაც ველოდებით. Нет, подожди. Мацаде. Честно, скажи честно. Да? ალბათ ანას ველოდებით. შეჭამე? აი, მოეწონა. Вкусно? აი და ყველაზე დიდი. ეს კი ტანიასთვის არის. ინებით. დიდი შეროს მოგწონს ეგეთი რაღაცები. Ну мы живые же после осьминогов. აუ, ნახოთ ერთი რა მოგივა ეხლა. რვა ფიშკაზე საშინელია იმედია რამე. 1 2 3. სამი. მიდი, 1 2 3. აუ, ესეც რა საშინელებაა. Какашкими. ფუ. მიდი. აა, მიდიებია ეს და ესეც უნდა გავსინჯოთ? რა თქმა უნდა. Да, что это? ეს გული არის. როგორ უნდა ვჭამო ესე? Давай, ешь. მთლიანი? რამენაირად. გემრიელია. Да? იტყუება მე მგონი ლევანი. Ну-ка еще один съешь. მიდი ეხლა შენ მე რატომ უნდა ვჭამო? Давай еще А. один. ეხლა ტანიას ველოდებით. შავი სპაგეთი. მიდი. მიდიები. მიდიები, რვა ფეხები რვა ფეხები. და კრევეტკები. ზოგადად განსხვავებული რა. აი, ეხლა ეს და ეს უნდა მოვხარშოთ, და პაჩი. შევაზავოთ და ჩვენს მაყურებლებს მივართვათ. რა შეჭამ. პირველ რიგში პანდას მევაჭამო რა. აი ეს. იგი. უეჭველი შენ უნდა გაჭამო. კარგი, დავიწყოთ? კრევეტები მზად არის და ჩვენ ეხლა დავიწყოთ მათ გასუფთავებას. და ყველაზე საინტერესო რა არის? ტანიას კრევეტებიც გახდა იგივე ფერი. ასე, ანუ შენი დიდებია, და ჩემი პატარებია. Отрываем несчастным голову. И თავს ვაზრობთ. Парапам! Папам! აუ, ნათელი რა. ხო, ეგეთი ის აქვს მართლა თითქოს არა პანდა, თითქოს რაღაც აკლი აქვს რა. ალბათ თუ გამოისნობთ, მე მაქვს თქვენთვის მომზადებული. მართლა? კიდე მოგცემ რამე საშინელებას? აბა რას მოგცემ? აი ამას. აჰა. კი, მოგცემ, ეს არის სოუსი. ყველიდან იორი რა ერთად. და კიდევ რაღაც მაქვს თქვენთვის. კიდევ გაქვს? ვა. აუ, რაღაც მაგარი სოუსია. ყოჩა პანდა? კიდევ რა გაქვს? აი ეს. აუ, О, პარმეზანი ხო? კი. მოაყარე, მოაყარე. აა, მე მეყოფ. რა მაგარი გამოვიდა. სხვათა შორის საინტერესოა. მშვენიერია, მე შევჭამ ამას. Вот если я, например, захочу в Тбилиси пойти и попробовать где-нибудь черные макароны с чернилами каракатицы и с морскими продуктами, мне где-нибудь предложат, кроме Emily Family? ო, მართალია, ანუ Emily Family-თან შეიძლება მარტო აი ესეთი მსგავსი კერძების Леван, у меня есть идея. გავყიდო. Открываем ресторан Emily Family. Кто хочет попробовать черные макароны, пишите, пожалуйста, в комментариях. Может, ხო, мы ვისაც пригласим как-нибудь к нам в гости. გასიჯოს ესეთი სპაგეტი, საინტერესო სპაგეტი, შეგვიძლია მოგწერეთ და ჩვენ გავხსნით რესტორანს. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით და პანდა კარგად ეხლა დაგვიგემოვნებს ყველაფერს. პანდა. გებრიელია. არა, მოიცა, ჯერ ჩვენ გავხსნით. მოწაიღე. მომინდა გასიჯო. На вилочку. საინტერესოა. აი ხო? კაი, აჭამე რა პანდასაც, მგონია რომ მე ეჭამავს, ხო? ჩვენ ამით გემშვიდობებით. თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, მოგწერეთ და კიდე გადავიღოთ. კარგად. Пока.